ბორის ბერეზოვსკიმ დღეს რომან აბრამოვიჩის წინააღმდეგ სასამართლო წააგო ხანგრძლივი სამართლებრივი დავა რუს ოლიგარქებს შორის დასრულებულია. ლონდონის კომერციული არბიტრაჟის მოსამართლე ბერეზოვსკის არასანდოს უწოდებს და განაჩენი აბრამოვიჩის სასარგებლოდ გამოაქვს. ბერეზოვსკი ამტკიცებდა, რომ აბრამოვიჩმა კომპანია სიბნეფტში წილი მილიარდ 300 000 დოლარად ჩანტაჟის გზით გააყიდინა და შემდეგ აქციები გასტრომს 13 მილიარდ დოლარად მიყიდა. ბერეზოვსკი კომპენსაციის სახით 6 მილიარდ დოლარს ითხოვდა. აბრამოვიჩი ბრალდებას უსაფრთხოდ მიიჩნევდა და ბერეზოვსკი სიცრუეში სდებდა ბრალს.